როგორ მოვამზადოთ ძალიან მარტივად უგემრიელესი ჯანსაღი აჯაფსანდალი. დავჭრათ ბოსტნეული, წითელი ტკბილი წიწაკა, ხახვი, სტაფილო, კანგაცლილი პომიდორი, ნიორი, კარტოფილი, ბადრიჯანი, მწვანილები და მწარე წიწაკა. განსაკუთრებით უხდება მწვანილებიდან რეჰანი და თუ გაქვთ, აუცილებლად ბევრი გაუკეთეთ. ქვაბში გადავიტანოთ ზეითუნის ზეთი და პირველ რიგში მოვათავსოთ ნიორი, ტკბილი წიწაკა და პომიდორი. თუ გინდათ, რომ ძალიან გემრიელი გამოვიდეს, ეს სამი თანმიმდევრობა უნდა დაიცვათ. შემდეგ გადავიტანთ ბადრიჯანს, სტაფილოს, ისევ წიწაკას, ისევ ბადრიჯანს, ხახვს და კარტოფილს. დავდგამთ ძალიან დაბალ ცეცხლზე, დავაფარებთ თავს და დაველოდებით უკვე მოხარშვას. წყლის დამატებას არ საჭიროებს, რადგან თავის წვერს თვითონ გამოუშვებს. კარტოფილი რომ მოიხარშება, ვამატებთ წიწაკას, მწვანილებს და ნიორს, რომელიც ბოლოსთვისაც შემოვინახე. მარილი გემოვნებით ამოვურევთ და უკვე მზად არის.